ქვეყანაში ეპიდვითარების მეორე ტალღამდა, ინფიცირების რაოდენობის ზრდამ დამატებითი სიფრთხილის ზომების მიღება გახადა საჭირო. რვათვიანი პაუზის შემდგომ თეატრებს მუშაობა 1 ოქტომბრიდან უნდა დაეწყო, თუმცა პანდემიის მეორე ტალღამ თარიღები კვლავ შეცვალა. ქუთაისის მესხიშვილის თეატრის, ეზოში მწვანე თეატრის, სამზადისი კულმინაციურ ეტაპზეა. ღია სივრცეში ლიტერატურული საღამოები 10 ოქტომბრიდან გაიმართება. აღსანიშნავია, რომ სპექტაკლების ღია სივრცეში გამართვის იდეა კორონავირუსის პანდემიის შედეგად გაჩნდა. ლადო მესხიშვილის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი იმედოვნებს, რომ მთავარ სცენას მუშაობის განახლება ნოემბრის თვიდან შეეძლება. ეს არის პანდემიის დროს დაბადებული იდეა. Იმიტომ რომ ძალიან გაუსაძლისი გახდა, ასე ვთქვათ, ცხოვრება და შეუძლებელი მოღვაწეობა, მოგეხსენებათ თეატრს ერთ ადგილზე დგომა მდორედ არ უყვარს. ზოგადად ჯერჯერობით შენობაში შესვლის უფლება და მუშაობის უფლება და რეპეტიციების უფლება გვაქვს, ნუ რაღაცა გარკვეული რაოდენობა უნდა იყოს რეგულაციებიდან გამომდინარე. ხა მასიური სპექტაკლების რეპეტიციის საშუალება არ არის, მაგრამ ნუ შეგვიძლია სარეპეტიციო პროცესი ისე დავგეგმოთ, რომ ნუ სპექტაკლის შემოქმედებითი პროცესი არ შეწყდეს, მაგრამ თამაშის უფლება თუნდაც რეგულაციების დაცვით ჯერჯერობით არ აგვა. აღსანიშნავია, რომ პირველი შემთხვევაა, როცა მესხიშვილის თეატრი მესამე ღია სივრცის იდეას ბიზნეს სექტორთან ერთად ახორციელებს. მწვანე თეატრი ღია სივრცეს შემოქმედებითი კუთხით გაალამაზებს, ხოლო ბიზნეს სექტორი საკუთარი კრიტერიუმების დაკმაყოფილებას შეეცდება. ეს პროექტი, როგორც მესხიშვილის თეატრი წარმომადგენელი და ვიცე, მეც მოვიკვლია, ერთადერთი თუ არა არის ქუთაისში, საქართველოში და ალბათ ევროპაშიც, რასაც მწვანე თეატრი ქვია, რასაც ღია სივრცეში თეატრთან არსებული ახალი თეატრის სცენის შექმნა ქვია. ამიტომ ჩემთვის კიდევ ერთხელ დიდი პატივია, რომ მონაწილეობს ყოველდღიურ ასეთ შესანიშნავ პროექტში. თოჯინებსა და ბავშვების ჟრიამულს მონატრებული იაკობ გოგებაშვილის სახელობის თოჯინების თეატრი პატარებს შეზღუდული რაოდენობით მიღებას სექტემბრის ბოლოს პირდებოდა. თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი ლევან გაბრიჭიძე იმედოვნებს, რომ ახალი სეზონი, როგორც დაგეგმილია, 7 ნოემბერს გაიხსნება. ჯერჯერობით არის ძველი რეკომენდაცია ის, რომ 1 ნოემბრამდე შიდა სივრცეში მაყურებლის მიღება არ თავმოდი. რაც შეეხება გარე სივრცეში ჩატარებას, ცოტა რთულია, ეხლა ოქტომბრის გვიან შემოდგომა არის. თეატრი არის ცოცხალი ორგანიზმი, ონლაინ და კინო და ეს არ ხერხდება, ეს იყო ყველაფერი აქტიურობის გამო, თორემ არ არის ონლაინ ახალი სპექტაკლი როგორ უნდა დადგა. კარგი, ძველს აჩვენებ, მაგრამ ახალი როგორ უნდა გავაკეთოთ ონლაინ? დეკორაცია უნდა, სცენა უნდა, ცოცხალ შეხება უნდა, თორემ გადაღებული რომელიც გვაქვს ძველები. კარგი, ამას გავუშვებ, თუმცა მე მეჭიმებარება, რომ საერთოდ ეხლა ხომ არის, რომ გამოთვლა ბევრი ნახვა რაღაცა არაფერი. შემოქმედებითი ხასიათის მუშაობას მონატრებული მელიტონ ბალანჩივაძის სახელობის ოპერის თეატრის დარბაზი ფუნქციონირების განახლებას 14 ოქტომბერს თავისუფალ შემოქმედებით სივრცეში, მწვანე თეატრში გეგმავს. ფუნქციონირები რა, ჩვეულებრივ რეჟიმში მუშაობთ ჩვენ, როგორც 1 სექტემბერს დავიწყეთ, უშუალოდ დავიწყეთ, იმიტომ რომ სეზონი არ გაგვიხსნია სპექტაკლით, ეს განპირობებული იყო. ანუ დახურულ სივრცეში არ მოგვცეს უფლება ჩატარების, მაგრამ 1 სექტემბერს დავიწყეთ მუშაობა ყველა სტანდარტის დაცვით. 27 დეკემბრის მიმზადებით პრემიერისთვის, თუ უფალმა ინება და იქნა გახსნილი ეს თეატრის კარები, მაშინ აი ბიზნაკვენაძის შუშანიკზე ვმუშაობთ, იყო მერვე საწელსა. თეატრში ვერაფერი ვერ ჩატარდება, სანამ უკვე სრულად არ ეს პანდემია არ გაქრება, ნუ მიახლობით ალბათ. ასე ვფიქრობ, მაინც ერთი ორი თვე მაინც დაჭერდება ამ ამბავს, იმიტომ რომ ნოემბერსა დეკემბერში ვიცით როგორი შემოტევებია სხვა ვირუსების. და როდესაც კი მოიხსნება ეს პანდემიები, ჩვენ ავანაზღაურებთ სპექტაკლებს. თუ კი თვეში უშვებთ, ვთქვათ, 3 სპექტაკლს, კვირაში გაუშვებთ 2-ს. ეს მწვანე თეატრში 14 ოქტომბერს პატიჟებთ მაყურებელს, რომ იქნება სიმბოლურად გავხსნით 14 ოქტომბერს, სვეტიცხოვლობის დღეს დაამთხვიეთ. მთელი რიგი რეგულაციების ფონზე თეატრები მუშაობისთვის მზად არიან. მოიძებნა ალტერნატიული გზა მწვანე თეატრის სახით, სადაც გარკვეული თეატრები საკუთარი შემოქმედებითი ხასიათის სპექტაკლებს მაყურებლებს გააცნობს.